მიუხედავად იმისა, რომ ხიდი აღჭურვილია შეშუმო პირებისთვის განკუთვნილი გადასასვლელით, ის საკმაოდ არაკომფორტულია. ჩვენ ვხედავთ, რომ იმდენად მაღალია ეს გრადუსი, რომ შეუძლებელი არის აქ რო ადამიანი ავიდეს სპეციალური ეტლით. მე არც მინახი არასდროს, რომ ეტლით მოსარგებლე ადამიანს ესარგებლოს. თითქმის ყველა შემთხვევაში მოცემული ძრავის მოცულობა არ ემთხვევა სინამდვილეს. ოდნავ ნაკლები არის. მაგალითად, როდესაც 1 და 6 არის უკვე, ის უკვე შემდეგ კლასში გადადის. ანუ 1603-მდე არ არის, უკვე 1600-ი არის და ამიტომ სინამდვილეში აქ არის 1590-95. აი ეს პატარა განსხვავება ქარხანამ წარმოვლის მიერ არის ეს დაცული, რომ იყოს B